მოგესალმებით, ყველას მე ვარ საბა. დღეს მე ვიღებ Minion Rush, ესე იგი, გადმოვწერე ეს თამაში დღეს და მაგრა დამევას რა რაღაცა ყავს, ესე იგი, სამი მინიონი. ой, сейчас ახავა ჩაერთვა ეს ამყავს რაღაცა იმას. უბრალოდ ეს ყავს და ეს კლასიკური თავიდან ყოველს გეყოლებათ ეს კლასიკური მინიონი. დაანჩენი 89-დან სამწუხაროდ სამი იყოს როგორ მოდა დღეს ჩვენ შევეცდებით ყველა რაუნდის მოგებას. კაი, აქ დრომოსაოჭულით. მოდი ამას იყოს. იმ ახენ ეგ იყოს მაგ და სელიგიც და ოჭი. ну 4-ვე თუ მეყოლება. აი! მეღდებით. აი მეგორ ბანანის შემსრულტავი. ანუ მეგორ ბანანი რო უნდა შევსრულოთ, აი აქ წერია. ბანანის შესრულტვა. უნდა შევსრულოთ მოკლედ 60 ბანანი, რომ მოვიგოთ. და დამთავრდეს ეს ტური. კაი. უფრო გავაორმაგოთ ბანანები. აი, რა ცოტა ხანი. ეს ბანანის სრუტავი ჯერ არ გვესება, აი ქვევი წერია. რამდე, ანუ ბანანები უნდა ავიღოთ, რომ მოგწეს რა. ბან ბევრი ბანანი უნდა ავიღოთ. ანუ ბანანებს ვიხედვით ივსება რა. კაი, აქ ესე იგი ტელეფონი ნავატრიალოთ, აქ როცა ხართ. ამ აქ იმაზე. ეი, ადი. ე მოდი აქ ბიჭო. ესე იგი ბანანშებს უტავი მზადა გვაქვს. ორა წაიხია უცბად. აი ბიჭო მოვიგეთ მეგორი. ეგრევე 60 ბანანშებს უცბად ის რა ვიგეთ. ძალიან კაია, კაი. აბა ნახოთ. დახურეთ. როკინ. ეს როკინით. აბა. აა ეს ბოლოტურია? ადა, აქედან გასყოთავს. კაი, 89 რამბოვია ბიჭო, რამდენი მინიონი. ზაქა ადრე გრინჩი მინიონიც იყო და ეხა არის? მეცადეთ. აი გრინჩი მინიონი. მე გრინი ქვია, მაგრამ გრინჩი მინიონს ვეძახი, იმიტომ რომ გრინჩს გავს. კაი, ამ ტურში ჩამოვიწიოთ. კაი, არ გვიდა ამ ტურში, გინდა დავდოთ. ისევ აქ იყოს. select როგორ თქვენ თუ დაგივასეთ ეს თამაში ტელეფონებში აუცილებლად იწეს და ხო ერთი ბოსთან დავიბრძოლოთ ბიჭო? ნანეც ნავიბრძოლოთ. ბოს ფაისტ თუ მეგორი. ნანეც ნავიბრძოლოთ მეგორი. ეგეთი დავალება ჯერმა. ნუ მე დავალებას დავალკნე, ასე ვთქვათ. აი ბოს, როგორ უნდა შევძულოთ? რანაირად უნდა შევძულოთ? ეგ მაინც მითხარი. ა სადაა ვაფშე აქ ბოსი? სტრაკია. ბაბა თვითონ რომ შეიძლება წამოც და მოპოტიეთ. აი. სანამ ბოსთან ვიდოთ, ჩვენამდე 10 ბანა შევძლოთ. აგრეთ აქ უნდა შევძოროთ ბოს. ბოსი. კაი. ბიჭო. გაიქეცი. მიდი. გაიქეცი მინიონო. შენი. არა. წდი. არა მომკლა. ჯანდაბა. აა. როგორც ხლეს. აი ტო ახლიდან ბუსთან ძოლა ისე. აი ბიჭო. დიდი მომება. აი. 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 ძლივს. ესეც მოვარტყათ. აი! დავამარცხეთ მეგობრებო ბოსი. ეგრე მოვიგეთ ესეც. ო, ძლივს არ დავამარცხეთ მეგობრებო ბოსი. უფ! ძლივს. კაი, რა ხდება ახლა? დახურეთ ეს ტური? კაი, ანუ ეს ტური დახურული. კაი.
აღარ ახდება. აი ხა ქოვითატული ნახოთ. ოთხრობა ჩაიჭუჭელა და იუნებით. მოკლედ ესე იგი ჩაიჭუჭტური და მოკლედ დავიწყოთ ჩვენი მორიგი თამაში, სადაც აი დი ჩატო ვირთვა უნდა ბიჭო. აი კარგით, ეხლა აი აქ ვითამაშოთ. select მოკლედ ის ტური არ ჩაიჭვირთა, ის ტური ჩაიჭვირთა, ის გაგვეხსნა, ის ახალი ტური გაგვეხსნა. აი ეს ქალაქია? ის ეს რა? yes, რა კვერცხებია. ახტო მომწეწე. ე, რა მაგარია ბიჭო. ე, აქ რა დაჭახებით? ეჰე, რა მაგარი რაღაცა. რა მაგარი კვერცხებია. აი აი არ გვითხოვდება, არ გვითხოვდება ეს კუჩხები უკვე. იმიტომ მე ფაქტობრივად თამაშში ვიყო. ეს აი ტიკეტები მოვიგეთ. კაია. აუ კაი, მაგრამ მე ახალი მინიონი მინდა. თუ შეიძლება. იცით? თუ შეიძლება ახალი მაიმუნური მინიონი. დასი. აა, 50 დეს მინიონი იყიდება? კოი. ოი, ელფი მინდა რომ იყიდო რა. და შევაგროვო ესე. კაი, შევით. ოი, მაგრამ მინდა ელფი რომ იყიდო რა. თქვას მიჭოთ, იყიდო ელფი. კაი, უსე. ეს ყოველთვის ის უნდა დავაჭიროთ, ხო? მე კოჩავს თუ. ო, ისე მალე აღდგომა მოდის. Ну это 4 დღეში. Это 15 აპრილი და 19 აპრილს არის აღდგომა. და ხო, ახლა აა 10 ჯამი უნდა, ჯამები უნდა ვიღო. ჯამები კი არა, ის აჯენდება. ჯამები კი არა და მაგარი. ე, იდეს ან? აი ჯამები. აუა, მე არ იმოკოცილებ და ტუნჭა ის. ეს სახლი. დავაი, ბიჭო ეხლა. აი, მოდი აქ ჯამო. ჯამი! ჯამებს შეძახები და. ჯამი! აი. ტოით. ეკუცხი მინდა. კიდე. აი, ჯამი დაგჩო ასაღები. ჯამი კი არა და ჩაიდანი თუ რაც არის. აჰა, ჩაიდანი. yes, მოვიგეთ. ეს ხელით მოვიგეთ. აი, მაგრამ ერთი მაიმუნური მინიონი მინდა, თუ შეიძლება. ერთი მაიმუნური მინიონი რა მოხდება? ელფი. ე, არ გვაძლევს. უყურათ რეკლამას მეგობრებო, ბაზარია. კაი, აუ. ეს არ მიყვარს ეს თამაში. არ მიყვარს ეს თამაში, მეგობრებო. ჰა, რა დავაშავე ხა. მაგრამ ეს ისეთი რეკლამა მერთვება, რომელიც ეს თამაში არ მიყვარს, ან ის პროგრამა. თქვენ თქვენ გიყვართ ეს თამაში, დაწერთ კომენტარებში. მე მაგრამ მიყვარს. ვე, ჩავარდა ბურთი. კაი, სამარშკლოზე დახურა. კაი. აი რა მაგრამ ესე იგი მოიგო მოჩა რეკლამა და ასე ესე იგი არ შემიძლია რომ განცხადო, ესე იგი ბრაუზერში გამოვიდა ახალი რაღაც მინი განახლება, მეგობრებო. და ანუ დაემატა რაღაცა edit control-ი, სადაც შეგიძლიათ ანუ იყიდო, ანუ იყიდოთ რაღაც და გადაადგილოთ რაღაცები, მაგალითად სუპერი მაღლა აწიოთ და ისა სროლა დავლა ჩამოწოთ ან გადაადგილოთ. მოკლედ edit control-ი გამოვიდა ახალი, უმეტ ახალია. კაი, აქ ჯამები ავიღოთ. ნუ მეგობრებო, ჯამებს დაუძახებ ამჟამად. თქვენ არ იწყინოთ, მაგრამ მე ჯამებს დაუძახებ. ვიღე დიდი ნიშნი. აა, ნახატი იყო, მე ის მეგონა აქ ეკოცხი. კოცხი მეკონა მეგონა. აი რა მაფიქრენ ახლა ეკოცხი. კოცხი და მაგთან გატეხილი კოცხი. გზაზე.
გზაზე გატეხილი კურჩხი. აი, მოდი თავ ჯამები. აი 11 ჯამი დაგვცა ასაღები. დიზაინ. აი ამ. აა! ნახამ დავეჯახეთ, მეკობრები. ერთი ჯამი დაგვცა ასაღები. არა, ჯამი! მოვიგეთ ესე. აი, ჯამები. გოკუნია სადაა მეგრელი გოლფი სანტა ვიყო მეგრელი თქვა თუ თქვენ დაინახეთ ელფი დაწერეთ კომენტარებში მე რაღაც ვერ დავინახე თუ ეს არის აა ეს არის ჩემი მაიმუნური ფშადა. გუბუბა. შოთა მეკუბი. აი ელფი. აჰა. აბაი ხატო ეწერა. აი მაიმუნური. კარგი, ნუ უკეთ შეგვიძლია დღეს ეს ყოველთვის დაალეთეთ გამოჭედა. ხიდან ნახვამდე ის.